Ամաժողովը դիսար ճավասկրիպտի սյուտով ոգուտ էլ նմարիոցի, ամի դող շագասնիտ, օբջեկտի շեկնիս մեր գզաս, դա ռոգուր դավամատոտ, կոնստրուկտոր պունկցի աշի, սակութարի պունկցի է, ռոգուր ծավուսանիտ, օբջեկտս, ակս, որ դամախասետ Ուծերտ թուլադեպս, միրոգորից արս մաղարդը ծախելի, որձերտ էլ ատվերտ միս սախելց. Չեմ նգով ուծերտ նձիմես, ուծերտ մաղարդիսուս էիջ, համդինց լիս շեկնելի ես մանքանա, իրա որձերտ էլ ծերտ ոմնուզ դահատի. Չեմ Դա չոնի օբջեկտի ուգո շեկնելի է, մագրամ, կար արերքոս, էրքոս, մուստանգի, ես է խտեպա ադույլի օբջեկտեպի շեկնա, ռոմլսած խշիրա դարգամույի գելևս, մագրամ, թուգի նա ուրաղաց բազակ կոնդես պտլիան մանքանևիս, ռատմոնդա Եխ այկրանս զգամոյիտանս մուստանգս, ռատգան վիձախեպտ օբջեկտիս սախելս, դա միսի սախելի դավարգույթ մուստանգի, ռորսվոտ գամոյիտանա մուստանգի, հան ուզուստա դիգվենայրը չեգուծլի է, էս օբջեկտից գամոյիտան Ուտիտ ես պարամետրևս, Հանրան պունկցի էրով դավոմատոտ, կոնստրուկտոր պունկցի աշի, չիր դեպարոր ռաղաց պունկցի արսև ովդես ռոմլսը ձավոմատևս, ամիտով մեղ հեշոգնը տախալի պունկցիա, մոդի ամ պունկցիամ գամութոլոս ռոդի շեիքնը ես մանքանը, ռոմլսը ձումուշավ չույն գջիրդեպարը որետ հսուզդայրծելց էխլարածելից արես, մաս կամ մուագլոտ միսից լովանևա, բրիտից ուգը գավիգևտ մականի շեկմիս թարգս, պուկցես դավորկոտ մագալտեսուս date of creation, տակ դավուծարոտ ախալի ծուլադի Հատ ռոմել մանքանազից մուշավտ օբջեկցրով շոգնիտ, իմիս ծոլվան է բաս կամողակլեպս որետ սոզդայր ծելս, դա գոտգույս անմանքանի շիկմիս տարիղս։ Մագրամ, ան պունկցի իդան գջիրդեպա, խոլոտ ես գիրեբուլեպա, անու Եխ ուգը շեգուզել է շեկնան չյանի օբջեկտի, շեկնան ծուլադի, չյանի օբջեկտի ուպրսորը, ռոմել սկեմաս ուրենորդ, մի ուտիտոտ, ակ բուստանգիս պարամետրավի մի ուտիտոտ սախելի իղոս, էլ է ոնորի, ծլովանևա օրմուզ պերի, նացրիս պերի, մագրամ, շեիցլ բա մի ուղտետ, որով պունկցի արիս լոգալ ուրի, դա այս պունկցի է մեր որը պունկցի է սուերդային նախոս, այս ռուգավակետոտ, անու ուրո շեիցլոս ամպունկցի եմ ամպունկցիս դա նախոս,
წერთ შემდეგნაირად. Როგორც პარამეტრებს უთითებთ, ისე უნდა მივუთითოთ ფუნქციებს. ვიწყებთ this ვარქმევთ სახელს ჩვენ ფუნქციას, რაც გვინდა რომ ერქვას. Created მაგალითად შექმნილია. Ეს უდრის აქ უკვე უწერთ ამ ფუნქციის სახელს. Ამით უკვე დაუკავშირდება ეს ფუნქცია ამ სქემას. Მაგრამ ფრჩხილები აქ ჭირდება, რადგან პარამეტრებს თავისი სქემიდან იღებს. Ამით ჩვენ უკვე ფუნქცია დავამატეთ ჩვენ ობჯექტში. Როგორც document.write-ია, თვითონ write document object-ის ფუნქცია, ისე გვაქვს უკვე ჩვენ წლოვანების გამოსათვლელი ფუნქცია. Ახლა შეგვიძლია აქ მოვთითოთ. Ეკრანზე გამოვიტანოთ პროგრამას. Text-ი. Так раз утитет. Объектის სახელს და შემდეგ, რა თქმა უნდა, სახელის პარამეტრს. Yes. Ფერი მოდით ახლა. Და შეიქმნა, აი აქ უკვე უთითებთ ჩვენ ფუნქციის სახელს, რომელიც გამოთვლის შექმნის წელს. Span წერტილი და ჩვენ ფუნქციას დავარქვით created. ხოლო აქ უკვე გვჭირდება ფრჩხილები. Როდესაც ობჯექტის ფუნქციას ვიძახებთ, მას აუცილებლად ფრჩხილები ჭირდება, ხოლო როდესაც ფუნქციის პარამეტრს ვიძახებთ, მას ფრჩხილები არ ჭირდება. ეს პარამეტრია ეს ფუნქცია. თავიდან რა თქმა უნდა ხაზი გადმოვიტანოთ. და ახლა რა მოხდება? მე მყავს მაქანა სახელად. Mustang-ის სახელს აიღებს ელეონორი. ის ნაცრისფერი ფერისა და შეიქმნა წელს გამოთვლის. წელს. ახლა თუ ამას დავრეფრშებ, ხედავთ, რომ მე მყავს მაქანა სახელად ელეონორი, ის ნაცრისფერი ფერისა და შეიქმნა 1971 წელს. ანუ 2021 წელს გამოკლო 50, რადგან ელეონორი შეიქმნა 1971 წელს და 50 წლისაა ხა. როგორც ხედავთ, ყველაფერი მუშაობს. ანუ ჩვენ ამ ვიდეო გავთვლილში გავიგეთ, როგორ შეგვიძლია ობჯექტი შევქმნათ ძალიან ადვილად, თუ არ გვჭირდება ამ ობჯექტის ხშირად გამოყენება და არ აქვს რაიმე კომპლექსური ფუნქციები და ვისწავლეთ საკუთარ ობჯექტში როგორ დავამატოთ საკუთარი სხვა ფუნქცია. ეხა ახსნი ლოგიკას, თუ ეს ყველაფერი როგორ მუშაობს, თუ აქამდეც ვერ გაიგეთ. რადგან JavaScript-ს შევობნებით, რომ ეკრანზე გამოიტანოს ამ ფრჩხილებში ყველაფერი, JavaScript-ს პირველად გამოაქვს ტექსტი, შემდეგ ეძებს Mustang ობჯექტის სახელს. პირველ რიგში მივიდა Mustang-თან, რადგან დაადგინა, რომ ჩვენ სქემას უყენებთ მანქანას, ტიპოვა ეს სახელი ზუსტად. ამის სახელი. შემდეგ ამის ღირებულება გადაიტანა აქ, როგორც colors და გამოიტანა ეკრანზე. რადგან name-ის ღირებულება გაიგო, რომ იყო ელეონორი, ხოლო ფერის ღირებულება გაიგო, რომ იყო ნაცრისფერი. შემდეგ აქ მიხვდა, რომ ფრჩხილები რადგან გვაქვს მითითებული, ფუნქციას ვეძახით, ისე Mustang-ი მოძებნა, ამ სქემაში გადახედა, რა არის ეს ფუნქცია, იპოვა ეს ფუნქცია, მაგრამ ჯერ არანაირი ინფორმაცია არ აქვს, რას ნიშნავს ეს ფუნქცია და რა უნდა გამოიტანოს ეკრანზე. მაგრამ მე მიხვდა, რომ ეს უდრის date of creation-ის ფუნქციას. ამიტომ დაუკავშირდა ამ მეორე ფუნქციას და ამის დაბრუნების ღირებულება, ანუ რას გვიბრუნებს ეს ფუნქცია, არის date-ი. შემდეგ გადავიდა და მოძებნა რას უდრის ეს date-ი და date-ი უდრის 2021 წელს გამოკლებული this age. და უკვე იცის თავიდან, რადგან 50-ს უდრის ეს age-ი, ამის მიხედვით this age-ი უდრის 50-ს, ხოლო 2021-ს გამოკლებული 50 უდრის 1971 და ამიტომ გამოიტანა ეკრანზე 1971. მეთოდი თუ იცით ამ ყველაფერს აწყობის, ამ ყველაფერს თვითონაც გაიგებდით და თუ დაგეხმართ ეს ვიდეო, ან მოგეწონათ, აუცილებლად მოიწონოთ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.